Kahve mi? Çal beni sıkma sen. Ჩვენი რეგიონის შემოსასვლელში, აბაშის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის მშენებლობა. აღნიშნულ საინფორმაციო ცენტრში სტუმრებს საშუალება ექნებათ 24 საათის განმავლობაში მიიღონ ინფორმაცია სამეგრელოს ზემოსვანეთში არსებულ ღირსშესანიშნაობათა შესახებ. მთლიანად სამეგრელოს ზემოსვანეთი აღმნიშვნელი ტრაფარეტებით აღიჭურვება აქაურობა და რაც მთავარია, იქნება ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი, რომელიც მოემსახურება სრულიად სამეგრელო ზემოსვანეთს. ეს არის ადგილი, სადაც უამრავი ტურისტი გაჩერდება და აქედან ექნება საშუალება, რომ წაიღოს ინფორმაციები თუ მთლიანად რა ხდება საქართველოს მასშტაბით და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, სამეგრელო ზემოსვანეთის მიმართულებით ტურიზმის სფეროში.